მე მგონი ამას ის უჯდება. უფრო ზომში შეუძლია ჩავეტან ალბათ. აი აქ. იმათ რატო ვერ აკეთებ მე? ჰა? ჩავამღამ და. აი ისე ნაკლები თუ რა თუ რა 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 რატო შიგნით თუ რო აქვს ჯირბე? მადლობა. არა აუ რა კაი არა. ის რა თქმა უნდა ცნობილია. მეც უკვე კაი. ჰა? მაგარია წა. კაი რაღაცა მოგეხსენა. ვის მაინტერესებს? ამოიტანე კაცო რა რა. მოატანინე კაცო, მოახმა. ალო. ერთად დაიკავე. აა, დიდი ხო არა. არა, ჩვენნაირია, ოღონდ კნოპიანი, შენ რომ ამბობდი. აა. აუ, კაი. რა ფერისაა? არც ხო? მაგარია წა. და ორი აქვს ხო? ორი აქვს ხო? ჩვენს სამია. თქვენ სამი აქვს? პატარა არა აქვს, რომ რატომ არ ვიცი. სულ პატარა არა აქვს ამის. არა, კაია კაცო, მაგარია. ხო, კაია რა. თან გვინდოდა ჩვენი მგონი ხო? ხო, გვინდოდა. რო რა გინდოდა ცივ ყავას არ გწვამდა. ის არ ბევრი რამ ისმის. არ წაკვირდა უნდა კაი. ესეც ჩემი არა, ეგრე გამოვიდა. აი გაუშლე ეს ხუთაჯერია. დედამია, ჩვენ მოვიდა. აბა ჩემი ჯერი მომიწ. სადაც ჩემი. კაია, ყველაზე ყველაზე მაგარი საკუთარი ყველაზე მაგარი ჩემია, დაი რომ თქვა ხო? მე ვიცი. აბა, ეს ვაფშე მაგარ მაინტერესებს. დათოს მოუჯოყრობს. გაზაფხული რა უნდა იყოს. ზოთი ადამიანი. ვერ მაინტერესებს. ე გაკეთებული ყუთია ხო? არა, ასე გადაღულ შანელი, ნელი კარგი. ა დუხია ხო? ე რანაირად ა მე რო კარობკა იყო ჩემი. კრეატივი არ გინდა. კაი. კი შენ რა ჩემი ყველაზე მაგარი. აუ რა ვარდისფერი იცი რა კაი და ის. იცი რა კაი სუნი. ა და ზუსტად გავარტყი. აუ ძალიან მაგარი სუნი აქვს აი. მაგარია ხო, ძალიან დიდი მადლობა. დაიწყე. შენ შემირჩია ვერკველი და. მაგარი სუნი აქვს, აი გახსენე. როგორ ქებია. ნინო მეც უსუნ ეს გავგიჟდი კინო. მასეთი არ ქონია ნინოს. რა არის რა ხდება ჩემი? გამომიწავოთ ისა შლემზე მოსაფუძებელია და გამოსაფუძებელია? ა? რაღაც ფანტაზია უნდა გამოცვალო ხო? რატო ბლოკი ხო არ რა? სუნი მომეწონა მაგისი რა. რა ნახე წაიწო. აა აი ცოტა დრო რო გადის ხო? მასკენი რა ქვია და ვერ მისუნე. აი ცოტა დრო რო გაუდის ხო იცი და რჩება ბევრი ხანი. მეორე დღესაც მქონდა ისა რა ქვია სუნი. მაგარია. ნინოსაც უნდა ასეთი და უყიდი ნინოს. აუ არ მჭირდება. ძალიან მაგარია. აი ეს შანელები ბევრი უნდა გქონდეს. უფრო კაი, ჯერ ერთი სარკმელად უყიდე, აღარამდე უყიო. ყველას კაი საკუთრები, ყველას ისეთი რომ გვინდოდა და რაღაც მიგვეწონა და რატო არ ჭირდება ეხა? არა, ყველაფერი გვჭირდებოდა ისეთი ხო. ისეთი საჩუქრები. პროსტა ის დათოს იმდენი დათოს ის შენ შეგიძლია დათო. ეს ცუდი ბავშვი კიდე არაფერს არ ამბობს, ის მინდა ან ეს მინდა. ან ისა რა ქვია, გაწონულია. არა, და დავდიოდი, რამე არა, კიდე ასეთ ბეზრ რო გავგავს მე არ დავიწუნებდი. მაღდა მეც მინდა ასეთი. არა, შენ ჩავსვი. და შენ და ბარტყი ერთნაირად იქნება. რა ჭირდა? ხო და დავატანე მაგათ. ხო რა. ერთი იყო მგონი და. აა, მაგარია. მაგაზე შვილია. რა შეიძლება იცი? ზემოდან. მაგაზე შვილია ძალიან. ხო, დიდი ხარ მე. აი, ჩავყაროთ. არა, სულ იქ წელია რა. ა? იქ წელია და იქ წელი ხარ რა. არა, ესა ჩემი ცომა. ჩემი იმედი იდეალურად ხარ. მოხდა ხარ მოხდა მაგრამ. ამის ახალ მოტოციკლებს ნიოტა ისეთი არის. მოუხდები. მე საერთოდ ეს კასკა უფრო მომწონს ვიდრე ირაკლეს ეს დაფარული რომ მომწონს. ის უფრო სპორტიული. სახე უნდა ჩანდეს ადამიანის ბრა. რა ეს რატომ უნდა დამალო? არა, ბრძოლ ბრძოლ ახე თავი. ა? რობოტი. რობოტი. ბრძოლად. ანუ ეს გამოფერილი არ აქვს თავი მაინც. ბაბალ ისა არ შელდი. ეგ ეს გამოფერილია. ხო, ბაბალ შელდი. ხო. არა საკაიფოა. მაშინ საერთოდ სრაჩი ისე არ ჩანს. წელს დაჟე? სრაჩი ისე ესე თქვენ ყოფილა ირაკლი ხო ირაკლის თქვენ ამას არ ყიდიდით. ა? თქვენ ირაკლის ამას არ ყიდიდით. მე როგორ ვიყიდიდი გა? არა ირაკლის აი ამას. გამომარტო რომ ვიყავ. არა სხვა რამეს უყიდიდი რაც უკეთეს. ა? მე ჩემი უკვე მომწონს მაგრად. მე ჩემი ფერი ისა მომწონს ვაფშე. ეს ჩემ მოტოციკლის ფერი ხო? ხო, ზუსტად, ზუსტად. კი. ეს შლემი ბარტყეს კიდე უნდა ასეთი შლემი. ა? ბარტყეს კიდე უნდა ასეთი შლემი. ერთხელ სამივემ გადაიღეს. დღეს რო თქვი მე კიდე შენ და დანიელა ეს არის თავიდანვე. ერთი ფერი გაქვს. რა ხელა შლემი არის ჩემ რა გამხელა თავია. პირიქით არის მე ეს შლემი მე დავუყურე ხო იცი რა იყო და და ის გამხელა შლემია ჩემ უკვე. ხელა დავკომბალა ვარ ცოტა. არა, ტანთა შლემი ხა არა ესეთი. ხო არა ირაკლის არა არა კაცო. ბოლომდე ისე თავი მაქვს და. ბაიომდე ხო ცემ არის? გააგრძელეთ თქვენ ლატარიები კაცო. ხო ლატარიები გავაგრძელე. შენ შენს გააგრძელე. ახლა შენ ჩემი ამბავით მე კაი, ჩემ მე კანფეტს შევჭამდი. ვალერი და მაია კანფეტებს შეჭამდნენ და მე მეორე დღეს ვაწვალებდი გავუკეთე. არის შენი. რა მეზარება. ვერ ხედავ ვერაფერს. იცი რა არის და შენ გამის ყური ცოტა მაგარი საჭია ხა. ხო. რა თქმა უნდა უფრო ისა და ფერიც კაი, ანუ შავი და რატომ და საკეთო რა ის ამერიკა რაღაცა. ხო, საკეთო ის რა საჩუქარია ის ამერიკა. რა ეს საჩუქარია ეს? რა იქ? შოკოლადი. აუ ამასაც გააფუჭებ. ეს ბოლოს და ბოლოს რა უქენი სახე როგორ მიჩანს შოკოლადს ბაი. ფარები მიჩანს? მე და ნინო კაროჩე ხო უკვე ის იყო ხავში იყო რა გაფუჭებული იყო. არა ერთი თვით იყო ბადა გასული და ნინომ კაროჩე ადუღა რა. ადუღა ნინო. ეს ყავს რაღაც. ერთი სიტყვით შევჭამე მე მაგი ყველა. რაღაცა ხო უქენი ნინო. მაინც ვიჭამი. იმ შოკოლადს ირაკლი რომ გააფუჭე არ გვაჭმევდა. ავადუღე. ხო ადუღა ბაი. გაფუჭებული იყო უკვე. აუ ამას შენ ვერ ხვდები რა ხდება? 25000 იგებს თან რა ხდება მან? თქვენ მე გიგონათ მე არ ვიცოდი ესა? კი, კაცო ვიცოდი. ყავის აპარატი რო არ იყო, ხო იცოდი. ზოგჯერ მაგდები ვიყო რაღაც უბრალოდ ყავის აპარატი. ნაკლეკით რაღაცა ჩემთან ანუ რა მოვიტანე. მე ჩავდი დამავიწყეთ ნაკლეკები. ხო, ნაკლეკებს სახლში არის უბრალოდ. რა არა, ეს ნაკლეკი რა, შავი ნაკლეკი რაღაცა. ამას დავაპყრობ საქართველოს ბინას. ხო? ხო. რატომ მაგაში რა ხდება? ოჭვარი არ ვიცი რაღაცა. მაგას ცხელ ალბათ სახლში რო ვარ იმიტომ რომ ამას მიკლეცე რომ არა აქ ამ შლემს. არანაირი. აა მაგას ცხელდა. შენ როგორ დაჭიხარ შენ ზაფხულში ზაფხულში არ ყოფილხარ მოტოციკლზე ხო? ისე არ იქნება მაგარი კომპოსტი, ეს არ იქნება კომპოსტი შენ. რა მხრივ? ანუ ეს აი სულ ანუ და რა უნდა მოიხსნა და მაშინ გაუკეთო ამით არ ვიცი. ა? ამით უფრო სიცივეში ივლის ხო? ხო ის უნდა მოხდა. ა მაშინ სათვალე აი ცოტა რა ჩემ რეიბანები გაიკეთე რატო? აუ მაგარი საშინელი მე ხომ დავდივარ. აი ყური საშინელი ტკივილი არის. ამას ყურს იცი როგორ შეგდება, მაგრამ მეგონა ყური არა დაჭერილი რა ვიცი. მეც ამით ეგ ფაიფი აქ მოჭერს ეგრეთ ფაიფი. აქ მოჭერს სპიკერი შეიძლება ჩააყენო. 100%. ყური ცოტა რა მაგ შეგრძნება მაქვს? ნინო გარისი ცარიელი ყური არა ვაფშე ყური არ ეხება იმას. ამოჭერილი აქვს აქ რა. გავიდეთ გარეთ მაინც ფაერ ჩავღაფოთ. აი გარეთ არის. გასვლა მინდა. 4. 6 4 6 უყურე ყურთა როგორი ისაა. დაჭერია? ო ნახე სულ ჩაუფლიანებულია. დაჭერია? ეს რაღაც ისა რა ქვია მოტყავოსნაირი. მიწა ვაფშე არ აქვს. ზუსტად მაშინ გაკეთდა როცა მე მოტოციკლზე იყო 4 4 19. შლემს როდის გაკეთდა სტემპი აქვს რა. უყურე ყურს უკვე ამხელა ისაა გამოჭრილი აქა. ყურს როცა ვიკეთებ, არ იმ შეგრძნებას ეგ რა არის 5 დოლარი მოვიგე. მალადეს. კაია, კაია, მოვიტანო. 3 Take 5 რაღაცას უნდა ნიშნავდე. სამი Take 5 არის კი Take Take 5-ს ანუ გათამაშებები. ამას ეგეც ძალიან დიდი შლემი არის. დადოს ნახე ამხელაა. ო მაგარია. ისე ისე კაი ვაი ესე? ამას უყურე ვაფშე არა ყურთან ამოჭრილი, იმას ამხელა ყურს ყურე ყურე არ ეგება საერთოდ. არა სათვალევით მაგარი ცუდი არის. აი მეც ვიყიდა ეს რაღაცა. კიდე მომივიდა. ამ შლემს უხდება ეს ესეთი ის ფერი. ნახე კაი სარკე აქვს ეგეთი? აი იგივე ბრენდი ეს და ის. ზომა იგივე ჯდება. ხო სუფთა აი ხა რთული რა აა ძალიან სუფთა სარკეა. შეგიტეხ ხო შენ? კი, მე და ირაკლის ერთი დავიგე. კი დამეჭება ირაკლი? კი. რა ვიცი. ის ძველი შლემი გეკეთა? კი, კაცო, როგორ არა. არა ამ შორ ხვდები რა ხდება. აუ რა კაია, მე ყურები რა კარგად ზის იქ გემოზე. მე გემოზე ჩემ და მე აი ალბათ იგივე იქნება ჩემთანაც. გეკეთა და? ყურები კარგად ზის. ყურები თავისთვის ზის. ხო, თავისთვის, ხო გემოზე არიან. Маша, ну не наша. რა არა Маруся. ჩემთვის დიდია ეს რა. Маруся. არა, დიდი კი არის მაგარი. ბიჭი რა რატო კეთებ ამას? ა? ჩვენ სტანდარტულია ეს ყველას უკეთდება არა მნიშვნელობა ბრენდს. აი მე თვითონ ნახეთ სადღაც. ეს შენ ხო ხო უკეთებ პატარა ბიჭი ვიცი. კუთხეებში? ანუ მე სურათებით მივხვდი ხო ანუ რო აი უყურე ჩვენ ეს არა ვაფშე სტანდარტული ხალხი და 5 დოლარით ყიდულობს იმედში AliExpress-ზე. გულში ვარ ძალიან მაგარი არშია ხო. აუ ამბებს ვერ ხვდები რა ხდება მაგ. ეს მოხსნავით რომ თუ იყოს ცოტა მიეჩვიოს ისა. ხო იყოს კაცო, იყოს. იგივე სერტიფიკაცია აქვს, ის სერტიფიკაცია აქვს, რაც იმ შლემს აქვს, დაცულობის ისე აი ნახე მე დაცულად ჩანს. ვითომ აქ მე მოვიგე 10 დოლარი და ორი აი, შეიძლება შლემი ეგეთ, იმიტომ ეგენი მაინც მე სხვადასხვა ხო ვითველი არის ოვალური შლემი არის ვაფშე თავისთვის გაკეთებული. სანტა სეკრეტს გაუმარჯოს. ჩვენ საცუქერებს გაუმარჯოს და ჩვენ სანტა სეკრეტს გაუმარჯოს. გაუმარჯოს და სულ კაროჩე გავუკეთო ამას ისა? 100 წელი დროშა. გვაცნობს და სულ ასე კაროჩე ერთმანეთს ხო არა მაგარია ძალიან. თუ გელი გავუკეთო ვაფშე ესე. ვაფშე მაგარი რაღაცა ეს ბაია შენ დაიწყე ჩვენ ოჯახში. უწი რაღაცებს ვაკეთებდით, მაგრამ ასე რაღაც არაფერი გავუკეთო? არა დროშა არ გავიკეთე არ გავიკეთე. ხო, ესე ან ჯვარი რა ფერებში მაქვს? და მაიტა რა. ვითამაშოთ რა. შენ მოდი რა მე? 10 დოლარი მოვიგე და ისა ორი take five. შო? და ესენი არ ვიცი, ესენი რა, ესენი ზუსტად გავაკეთე თუ აი ამეებს არ ვიცი რა ხდება მეც აი ამეებზე. აი ამეებზე უნდა გადასამოწმო. არ და 2 დოლარიანებია და რაღაცა შეიძლება მასი. ერთი მაქვს შავი, შავი შავი არ მოხდება და ეს ოქროსი. აა მე შავი. ერთ არა, შავი როგორ დოლარი მოვიგე დიდები და 1 დოლარიანი მაშინ კიდე. თუ ვაფშე არც ერთი. აა. რომელი რა მოხდება აქედან? აქ ერთი take five უკან ან მოვიგე. უკან. აქ. ოქროს ვერცხლის ფერი რო იყოს. თუ შავი პრინციპში უხდება თუ არა? შავი უფრო მოუხდება. არა შავი არ გამოჩნდება. შავი შავზე. იმიტომ რომ ეს ოქროს ფერია, გაიგე? რა არის ოქროს ფერი? ესა? ვერცხლის ფერია და აქ ოქროს ფერი რაღაცა თითო. არც შავი არ მოხდება, მგონი შავი არ დაემალება. რა გინდა ეს? აი არ მინდა მანქანას დავწებებ და ერთ ძველ შავ დავწებებ. ესენი შესაბარები. 1 დოლარი, ანუ 5 დოლარი და 6 დოლარი. 6 დოლარი და 1 დოლარი. ასე შეიძლება უნდა ქონოს ყველა ბაიკერს, ცოტა? როგორი პატარა აქ უბანში გინდა გაიკატავო და ეგრევე ჩაიწვევ, მაგრამ ეხლა შორმანძილებდნენ და წასაზრდ ხო? დოლარი და აქ არ ვიცი რა ხდება. ეს წასისვის არ იქნება აი ეს კომფორტული. მოგებული. 27 დოლარი მოვიგე და აქ რა ხდება? კარგი და ესენი გასინჯე რა და ირაკლი მე ხო, ესე ჩემი რა გაკეთებული ჯერ. აი მომე, დავე შენი რა. დამანე ვერ გათავე. გათამაშე. რას? რა გინდა ნინო? ითამაშე მაშინ შენ. ახლა რა ნასვამი ვარ. რატომ კარგად? და გინდა Take Five-ი შენ გიმოწმებ და შენ ესე გამიკვე რა ხდება. Take Five-ი. არა. არ მაძლევ, მე კი დამიღე. Take Five-ი. რა კაია ნინო. რა? მშობლისკენ ჩემს დაბადების დროზე მიყიდო. მაგარია რა. აი მე ვერ თქვა ისე ხო აი და აი თქვენ მაგის მაგრად გაშიფრეთ. ჯერ მე ერთი კურტკა მომეწონა კიდე იქ. ჩემ ხო არ უნდა იცოდე რა იყო. აი ჯერ კოკო შევდიქა. ჩვენი გაშიფრეთ. არ ვფიქრობდით, მაგრამ აი ისეთ დასაბრალი ძმოყოდი იყო რა ის რა ასე არ იყო. ჯერ ბარტყი დავაბრალეთ კიდე. და მაგრამ ბარტყს არ აი რა გაურეკე პერიცე კაია. კოკა-კოლა ხო არ გინდა? კი ნახე იქანი ორი ლიტრი. რას ვიურე ალკოჰოლი ასე ვერ გადატრიალდი. როგორ კაცო არ კი არ დატრიალდა კი. როგორ იყო შემოჩნევი ასეთი კოკო რაღაც კოკო გამომოგ ახლა მაგარი იყო რა. აი ისევ Take Five-ი და ირაკლის ვეკითხებ ცოტა კოკა-კოლა $2. $2. ათი წყალი ჩაგესხვა, იგი რა ცარიელი ბოთლები. მოგებულები ახლა იმას კი. ვაია, კოკა-კოლა რომ აიღო ცარიელ ბოთლში, აი წყალი ეს ჩაესხვა. მოგებულები. რა წავზე კოკა. ო წყალი და ის ხარ იმედი ეს არა მოგებული. ამ კოკა-კოლას რას ერჩო დარდარვა? კრანში წყალი არ მოდის თუ რა? მე მარტო ოთხ ბილეთში ვერ მოვიგე და ესენი ამ ჯგუფში რა ხდება? აქ Take Five. აი ამას რო გადავხიტავთ რა რა ხდება აქ? არ მიხსენით ხო შევ. რომელში? აი თუნდაც ეს გოგრა რო არის. და გოგრას ვქრე ახლა მეც ნახა ნახა. მე ამ საღამოს მინდა გარეთ გასვლა. ცოტა გასიაირნებო. გახსნათ მოსვლა. ვაფშე არ ისვენ ახლა შენ. ეხვეწები გაგისიაირნებ რა. როცა დავალაგებთ ყველაფერს, მოვალაგებთ. კაი, დავალაგებთ, მოვალაგებთ. გავიდეთ სუფთა აერზე და მოვიდეთ მე მაგ არც ისე მაგ ახლა. ხვალ ვიძინოთ თუ გინდა, თუმცა ვინ დაგაძინებს ხო? რა ხდება და გოგრაში? გესტაპოს სახლში კვლავს რა. მათი შენ ეს დილით მოგვადგება უცებ. ის დაუტენეთ, აი დავტენოთ ის თორემ ცოდვაა ბავში. რა უნდა? ვერ ხვდები. მოტო. ნინო, არაჩვეულებრივ ბაია და ნინო არაჩვეულებრივი საჭმელები ნამსხურები არ გინდა? რა გამომივიდა დავჭერი რაღაც მაგარია, კაროჩე ყველაფერი ერთი მეორეზე უკეთესი.